გამარჯობა მეგობრებო. გამარჯობა, მეგობრებო. აქამდე იმიტომ ვერ მოგესალმეთ, რომ კუსვეცებდი ტყეში და ცოტა გზა მევდა ტემაკარი. სანამ ვიდეო დავიწყეთ, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს და ლაიქება და გამოეწერება. ხო მართალია? კი, უკვე დავიწყეთ. Yes, good good. მოკლედ ჩვენ დავბრუნდით და დღეს ჩვენ შემოგთავაზებთ ორ challenge, ერთი challenge ჯს, ერთი იქნება დაგვიწერენ ფურცელზე მოქმედება და ჩვენ უნდა შესაბამისად გავაკეთოთ. და მეორე. მეორე არის 3 ნივთი უნდა დავდოთ და ვინც უფრო კარგად გადაიხატავს, პრიზი ელოდება და ნახოთ რა გამოვა. კარგი, უი. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ აქ გვაქვს მოქმედებები და ჩვენ უნდა ეხა ჩვენ არ ვიცით რა მოქმედებები წერია და ჩვენ როცა აი მაგალითად ეს ოქენი და ამავე და ეს ამას წავიკითხავ და უნდა შევასრულოთ. შემდეგ ამათ უნდა გამოიცნო რას ვაკეთებ. კარგი, დავიწყოთ თამაში. პირველი, პირველი, მეორე. მესამე. და რა ამოვიდა? პირველი მარიამ, შენ ხარ და წაგვიკითხე. დალია მარიამი წყალი. კარგი. აი შენ. აუ ეს რა არის რა მომივიდა? დალიე! ან დალიე! იუ ეს რა არის? კი ერთსაც დაულევ. ლიმონის მეოთხედი ნაჭერი შეჭამე. კარგი შევასრულებ. მას რა უნდა უთქვი? ეხა მე დაერხა. მიდი. გონი მართლა პრის ვერ ეხირსება. ახლა კი ბაბაშერია. მოკლედ ამ ხუთში შეიძლება ერთი კარგი იყოს და იმედია ეს ერთია კარგი. ახლა დავიწყოთ. გააკეთე 10 აჯმანია. ამის გაკეთებას რა უნდა? ამათ შედა ლიმონის და მარჯვენა წარწერს. აბა დავიწყოთ. აბა ვნახოთ რა ჯანი გაქვს. ანუ აბა ვნახოთ. ოი მე მართაზე მიძახდი და მე ვერ გავაკეთე ხა.